Care gămurjoba? YouTube-ul mă găsește unde cei megobrebo, este că movițale, ai background-ul tău mizcopskel, sau că mi-ți tăi albă draze, greșește mă adresa saubari. Moglet, Dan, care gămurjoba urebă, dar uite odiro răvicii. Anșla gipsrove zăgit chomiz. Conceptul, ai este, este gaiistrola, zaza videoom da parabelube bara da. Rugot zac pildis, mă da zaza, meure seria, ticknem da, mesam ticknem da, asoșem de cogon. Uișuia tes iar arăbze guacneba, ac saubari, surpriza șeminaha, da, modi, da, în ce sucă zaza smimatum. Eha mewar, magazia apaciși, ce am smimat, cobrepta, ne are tia la ce am mutaniat. Ce am tu sta mogret? Strolele bimin saubari, biciro, apaci, anu, apaci, oltuis, udgas, guirci, strolele psimitoro, campionate, biraca, se curiți, oholme, arătro, sucan, arihe, în antum, gardai misarom, argi iar arăbi ce am uapt. Gurci, Guidganan, Mugarulips, Strollelips, Asișen, de unde au ai es, iar acest cultura sunt Ganui Tardes, Sakartulus. Ai bet Sakarga, Vagzele, Echlagada, Alzazaze, da, parabelul mistemas, Mokleze, Vagzele, Sașem de Gugui, sunt pe zeu Guludeva. Carga Morgiu, Zazaki de Verhel, Madloba, Megubaroro, este iar acest Mugarulips, este Guane Bibrip, Holmgar, Madlobaro, ce marse, ca să se ducă. Premierul Miholme, Madova, am zis și eu. Madova, nu, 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 da, ramdena tab, sub netcat nebismere adamia, smagi șemotana. Tan martivia, sakartvelos kanonmdebloobit, qvelas gvaq, titeul adamia, sak 5 tsali ar aris șemotani supleba. Ratkhomda tu gamostebi chabarebuli da tasishan. Ratkhomda tu gamostebi chabarebuli ga gaq 5 tsali ar aris șemotani supleba. Midikhat momsakhoreobis agentoshi, erti kviriani 6 dgiani samushao 6 dge unda da gazleven ugut kveqana unda miutitot. Da, amiti, uke gaq, uke iaragi shemotanis upreba. Shemdgom am iaragi shemotanis uprebas ugzavnit, targmit, ikve aketeben apostil, targmit, asls gada ugzavnit, im kveqana saidana chemo gaqt, da mere uke is kveqana aketebs iaragis gamotanis uprebas. Amitom es daakhlobit randomime tviani procedura, da amitom aris ro tan erti adamianistvis es sakmaot rtulia. Kirchevnia, tvkat shemoitanos magaziam, tvkat igive sadas vart apachis, megval tamas momarta tamasaket, imtoro America ne-a ძალიან გაძვირდა, COVID-ის მერე ლოჯისტიკა ძალიან გაძვირდა, ამიტომ თუ ღირდა თქვა 1000 ეხა გახდა 3000, ამიტომ ის 3000 ემატება იარაღს და მე იქნა გამბაჟებას იხდი, თქვა, ამიტომ ჯობია რომ მაინც იარაღს მაღაზიამ ჯობია მიმართო დაპაჩის, მაინც ჩამოვა. აპაჩის და შემოა, მაგრამ დროში იწელება ამერიკიდან გასა ევროპიდან უფრო მალე, მაგრამ კარგად იმაში. ანუ აპაჩი შეუძლია ევროპიდან ჩამომიტანოს იარაღი და ამერიკიდან. ევროპას ცოტა სხვა არის, ბევრ ქვეყანაში გვაქვს შეზღუდვა, მაგალითად გერმანია არ გვაძლევს 2008 წლის მერე. Ar guatilos, nu dați puliți dami bruna, ragați naci de iaragis, nu ratom, are oficialul, rator oficialul, dar cu avat stopsiri. Oglet, eha, cadau de tisă germanul, paravul, sunt rog, apa ce mișe mai dan, zgarpa uli iarag, evi romelic, mișe mai dan, zogi, dacă titari zogi, îngon dacă titari zogi, umete sova, romelic, acum ți-a interesat cu mașina, nu mișile ta, arco, arco, na misia, iarag, dar mă tam, tom, arco, na, mi-s pupune barug, e ce nebine, atunci, când tu zerte, tu ala sa interesuari, irueli, da, uite, tot. Irueli, iarag, romelic, era așa, pe digana, hetua, ai sari, șveițari, uri, parabelumi, romelic, ari, vafen fabric, ber, nacar, nu ebi, zerte, dar se vor să gheti gamut, maro, tu șengina, parabelumi, șegroeba, da, când ai zis, cardi, haris, hist, ai zis, șveițari, uri, da. Ai sari, șveițari, uri, parabelumi, romelic, ați ari, vafen fabric, ber, da, ძალიან საინტერესო იარაღი, ამის კალიბრია 765 პარაბელუმი, ბოლომდე ეს გამოდიოდა. ესე ეს არის 1909 წლის მოდელი. Აი საინტერესოა ნომერი, აი ეს ნომერი, რომელიც ორიანები და 7-იანი, 4-7-იანი. ამაზე საკმაოდ ეს არის ძალიან საინტერესო იარაღი, რომელიც ბოლომდე ჰქონდა ტარის მცველი, იგივე უკუგმა აქვს. Ძველი და დროშებული ძველი, აიცა ძველი პარაბელუმი. Წინა ვიდეოში ასეც ვსაუბრობდი. Წინა ვიდეოში ასეც ვსაუბრობდი, ითქმება ერთ-ერთ ყველაზე მაღალხარისხოვან პარაბელუმად. Ოღონდ ამ პარაბელუმს მოყვება ისტორია. Არ ვიცი, ვისი არის და როგორ, იმიტომ რომ ხო ჩვენ არ ვიცით, ხო მაპაჩის არის ამიტომ შეუკვეთ არ ვიცით. მაგრამ თავარი არის ამ იარაღს მოყვება ისტორია, ეს იარაღი ვინც იქიშოვა ევროპაში, ამ იარაღს მოყვა ესეთი წიგნი. Ეს არის ერნსტი
რაც ეს არის შვეიცარიელი მამაკაცი, რომელიც არის 1905 წელს დაბადებული, აი ეს იარაღის ნომერი, რომელიც ამაზე 2777 ამისია. ამისია. А რომელიც არის ეს მოდელი 1909-1924, რომელიც ამ ადამიანზე იყო გაფორმებული. Ამ იარაღს აქვს მეორე ეს, ეს იყო სამხედრო იარაღი და შვეიცარელებს ჰქონდათ ესეთი წესი. Როგორც კი იარაღი თქვენ სამხედრო სამ თქვენზე იყო გაფორმებული, შეგეძლოთ შეგესყიდათ, ოღონდ მე არტყავდნენ პეს პრივატე. Ანუ შესყიდული. შვეიცარიული სამხედრო იარაღი, რომ არც ერთი არ გამოდის თუ პე არ აქვს დარტყმული. Ანუ ის ყველა შესყიდული. Амитом არის ეს ესე თორე ეს შვეიცარიული სამეფო დამღის სამღები აქვს, ეს სამხედრო მიღება არის. გადატენა როგორ აქვს ზაზა, როგორ უკანდა ზემო თუ ჩო? ჩაულებრივად, აი როგორც ადრე ძველი არის, ჩაულებრივი პარაბელი, იმიტომ რომ ის სკაბა არა აქვს და ეს ჩაულებრივი და საკუთ ნაზი სასხლები. Ამ ადამიანის კარგი ის არის, რომ არის ანუ ამ იარაღს ის ყველაფერი თავი ისტორია, ისტორია, ანუ 1905 წელს არის დაბადებული ეს ადამიანი, აი ეს სად იყო, როგორი იყო, ამ იარაღს მოყვება ისტორია, ნუ არც მე შეუკეთა საკმაოდ ეს საინტერესო რაღაცა აქვს 1900 ანუ ყველ ანუ ეს ამ ერთი კაცის ხელში იყო, ამ ერთი კაცის ხელშია და აი რა მაინტერესებს, აი ეს გაფორმება მიახლო 28 და ანუ იარაღი გადიოდა რაღაც გარკვეულ შემოწმებას, გარკვეულ იმას იცვიდა მისამართ, ანუ მისამართ ბერნი რაღაც მე ხო გადიოდა ტექნიკურ შემოწმებას, იქ რამდენი აქ ნასროლი როგორ არის, დეტალურად არის მაგაში აღწერილი, ანუ ეს იარაღი არის ისტორიით, რომელიც ძალიან მშვიათია, როცა კოლექციონერი ყიდულობს ისტორიას. ისტორიას, კი. ეს პრინციპი და საკმაოდ ისეთია, რა ქვია. აა, თან ნახე, აი თავისი მაგრიც მე და აი არ ვიცი ხმე გერმანული, არ ვიცი თავისი ისენი აქვს. რაღაც ზომილწელიაოს 1954 13 სექტემბერი 1954 ისტორია გვაქვს ხელში, ამიტომ კოლექციონერობა ამით არის, რომ ეს ადამიანი ვინც ვისიც ეს არის, მე მინდა მიულოცო საკმაოდ კარგი ის არის. დარწმუნებულიად ძალიან დიდი ხანი ეძებდა ამ იარაღს. ამისი მოძებნა, რაღაც თრო იარაღის მოძებნა და პლუს ამას რო ისტორია მოყვება თან ისია. პერსონალური ისტორია ამ ჩასადებს უკან სახელი აწერია, პლუს ამას თავისი ნომერი ხო არა, ნუ ისეთი ძალიან მაგარია. სერიოზულია. თან წავით ორიგინალი თავისი. ეს ორიგინალია, შვეიცარიული ჩასადები ესეა. ბევრს ხო აქ ქონდა, თა გერმანული საქონა ჩასადა, ამას აქ აქვს. ზემოთ არის სათათარიგო მჭიდი, ამაში იდებ. აი ეს გვერდიდან იდება და განსხვავდება. აა, მეც გამიკვირდა, მეთქი ზემოდან რატო სიმაგრისთვის ხო არა უჭიდი. სათათარიგო მჭიდისთვის. აა, შემდეგი პარაბოლული და ამით დავამთავრებ, ჩვენ მაშინ თქვით, რომ პარაბოლული განსხვავდება სამხედრო კონტრაქტი და ფასით. აა, არის ეგეთ პარაბოლული, რომელიც საერთოდ პარაბოლულის გამოშვება შეწყვიტეს 52 წელს. არის პარაბოლული, რომელსაც უძახიან Black Widow. Black Widow არის 51 წელს ბიფ აწარი, ეს არის მაუზერის ქარხნის, რომელიც არის შავი. ეს არის შავი დაფერვა არის. ამას ეს არის, აუ ამას მოყვები ეს რა არის და აქ შავი პლასტიკის სახელური. აა, Black Widow დაარქვა, Black Widow დაარქვა იარაღის ცნობილმა დილერმა, რალფ შატაკმა 50-იან წლებში, რომელმაც დაწერა წიგნი შატაკის პარაბოლუმი. და ორჯერ გააძვირა იარაღი. ეს არის სუფთა მარტენტიკური ნაბიჯი, თორემ სინამდვილეში Black Widow, რომელსაც უძახიან, ის არის პირიქით გაიაფებული იარაღი, იმიტომ გერმანელებმა მერე გააიაფეს. ეს არის დაფერვით და ხა დაფერვა არის ჟანგვითი, ანუ rust blue, კაუსტიკური სოდა და ეს თუ არის, ეს არის რა ქვია, hot blue, ეს არის hot blue-ით გაკეთებული და არის ფოსფატირება და არის პარკეტიზირება. ის პარაბოლუმი არის ფოსფატირებით გაკეთებული და პლასტიკის სახელური, ანუ იარაღი გააიაფეს და ამ რა შატაკით გაძვირდა, მაგან გააძვირა, თორემ მეტი არა, ეს იყო სუფთა მარკეტინგული ნაბიჯი, ეს იყო და ეს. კერძოდ ეს იარაღი, ეხა რა ეს იარაღი ვიტია საინტერესო. ამას აქვს გერმანიის მიღების დამღები, აი ეს ფაშისტური სვასტიკები ჩვენ უძახით, ეს არის გერმანიის მიღების დამღები, ნიტროდენტით იმით გამოჩტილი და ეს არის პორტუგალიური კონტრაქტი. პორტუგალიელებმა შეუკვეთეს, პორტუგალიელებმა შეუკვეთეს 52 წელს, ძალიან სწრაფად და ძალიან საიდუმლოდ შეუკვეთეს გერმანიას. გერმანიამ გააკეთა 52 წლის მოდელია, ბიფ, ეს არის გერმანია და ისე რომ პორტუგალიელებმა მე თავიანთი დამღებიც არ დაარტყეს, სასწრაფად გაუშვეს იმაში, რა ქვია,
ჯარში. ამიტომ ამ იარაღის ღირებულება დაახლოებით 3.5-4 დოლარი. იმდენად იშვიათია თან ეს, იმიტომ რომ მეორე პორტუგალიელებმა ფოსფატირება გაუკეთეს, მაგრამ ეს არის თავისი ქარხნული დაფერვით რასტბლუთი რა, ჰოტბლუთი. Da, amitom ეს გაცილებით უფრო ძვირფასი არის. ესეც შეგვეთით, ამიტომ რომ განსხვავდება გერმანული ეს ჩასადებიდან, იმიტომ რომ თან ეს იშვიათია. Calibri 19-ია. 19, ეს უკვე 19-ია. თავის ის არის მოყვება, აი ეს ძალიან იშვიათია გასაღები, რომელიც არის როიცო, აი გეტყვით, ეს არის იარაღის დაშაშლელი და თან ბევრმა არის ის ეს დაშია. ეს არის პარაბოლის დატენვა ძალიან ძნელია და ამას ესე და აი ესე ტენით. თვითონ ჩამოსა. ეს ხო კუთხი ჩადის ტყუები და ესე ტენით ამას. ეს მაგისტრისა თან ეს არის იარაღის დასას. ეს ბევრს არ მოყვება და თავისი ქართული შესატყვის მეგონი აქვს ზუმპა. ზუმპა? შომპოლი. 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 ბუდიდი ბუდიში. ეს თავისი. გასაც თავისი მარი ხო ეს. ხო. ამიტომ ეს არ ვიცი მისია მართლა არ ვიცი მისია. იმიტომ რომ ახლა არ ვიცი მეკითხებ, იმიტომ რომ ახლა ეს შეუკვეთა ვიღაცამ ჩამოიტანეს და ჩემი მეგობრის ბაბუას ჰქონდა ანალოგიური და რა ქონდა იცი სადაკარგული. აი ეს წაწი ჰქონდა და ეკარგება. ჩათვალე რომ აღარა ეს არის მთავარი შემკრელი ამისი. ვაუ თუნდა არის ესეთები უშო. აი მკითხავ. მკითხე და უკითხავ პრობლემა. კი. მოკლედ აი ეს არის და განსხვავდება. ეს არის პორტუგალიური ლუგერი, რომელიც პარაბოლუმი, რომელიც არის ძალიან იშვიათი. მეორე, გერმანელებმა პირველად გააკეთეს, რომ 9-19 წუთები ღირდა ძვირი. ამიტომ ძალიან პრაქტიკული ხალხია და გააკეთეს აი ესეთი გერმა არის ფირმა. ეს არის ორი შემდგომი, მაგრამ უმნიშვნელოა. ეს არის ფაქტობრივად ახალი გაუცნელია, 22 კალიბრის გადამყვანი. ეს არის საკეტი იცვლებოდა. ეს ხა პირველად მისმის. ხო, აი ეს არის საკეტი იცვლებოდა, ეს არის საკეტი ერმა თავის. პარაბელუმით 22 კალიბრის გადამყვანი. აი ამას გადავიწყე და ისვრი და ვარჯიშობ გმისი 22 კალიბრიანი თქვენ რომელს დღეს გაპიკებთ, ხო? დაცილებითი აქტივის ეს არის ლულაში ჩასადები იდებოდა აქიდან ეჭირებოდა და ეს არის ჭიდი. თავის ჭი. ეს ფაქტობრივად უხმარია. უხმარია. ხო, აი ესეთი ფორმას ღებულობთ. აჰა. და მე ისროდა ადამიანი რა. და უფრო იაფი უჯდებოდა. იაფი ხა სამ დაუკალიბრენ გეკოს თქვია. გეკოს აი ნაშენულია. იცი რომ გეკოა ქარხანა გერმანიაში რომელიც უშვებდა თქვიებს და პირველი ერთები რომელიც იყო იყო გეკოსი და ავტომატურად დაერქვა გეკოს. გეკოს გეკოს. როგორც ბოტასი, ჩვენ და ბოტასი. ყველა სპორტულ ფეხზე ბოტასი არის ბოტასი და ჩვენთან ეს იყო რა და მაგიდან წამოვიდა ბოტასი თორე არსად ბოტასი არ არის. ბერტალი. დაჟე ვიღაცას ქონდა ნომერი GP იყო. ბოტ 100. ბოტ 100. მოკლედ, მეგობრებო, ეს არის მოკლედ რაც გვინდოდა პარაბოლომზე გვეთქვა. ამითი იმედია პარაბოლომის თემა მოიწურებ ერთ-ერთ რა რო გავყვეთ ვილაპარაკოთ ბევრს. შეიძლება დილამდე ვერ მოვჩეთ, მაგრამ ჯობია ახლა გადავიდეთ სხვა იარაღზე, რომელიც მეფლი ერთ-ერთი ლეგენდარული იარაღი 1000 ლეგენდებით არის. მაგას რა მუსიკა უხდებით? დენ დენ. ნახოთ. ხდებით ალბათ. ხდებით ალბათ რაზე ვიდისაუბარი. ჩემი აზრია, რომ საქართველოში ერთ-ერთი ყველაზე გადაფასებული იარაღი, რომელიც ანუ იარაღი კარგია, მაგრამ ფასი ფილმა უფრო შეაყარა. ფილმა და ხო ძველმა იმან, რომ აი ამასე წავხსნი, რა ის არის? ეს არის მოდით ვილაპარაკოთ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იარაღი, ეს არის მაუზერი კერკერკერდო C-96. საიდან წამოვიდა, როგორ წამოვიდა, რატო დაერქვა C-96 და მაგასაც მოყვებით ყველაფერს. ეხლა გადავდივართ საკმაოდ ისეთ საინტერესო თემაზე, რომელიც ჩემთვის ძალიან საინტერესოა, რაღაც ისეთი მოცული არის, რაღაც იდუმალების ორიოლით, მისტიკით, რაღაც ესეთი არაზე, რომელსაც ქვია მაუზერი. მაუზერი ბევრი არას უშვებდა, მაგრამ ჩვენთან ყოველთვის მაუზერი ასოცირდება ეგრეთ წოდებული C-96-ში, რომელიც თუთაშხიას მაუზერს უძახიან, როგორც ყველა და უმეტესად იყო კომისრებთან, რუსეთთან, ბოლშევიკებთან და ომთან ასოცირდება. ყველა კრიმინალებთან. კრიმინალებთან. იმასთან, რა ქვია, გურულებს რო ქონდათ ისა გურიაში რო იყო რევოლუციონერები. აი ზუსტად მაუზერისტები იყვნენ, მაგათ ქონდათ ესეთი გევიზი, მე დედას მოვკლავ, დავახჩობ მამას, რევოლუცია თუ მომხდარს ამას. ეს იყო გურული მაუზერისტები. ესენი იყვნენ ისა.
მაგრამ გადავდივართ ბაუზერზე. ბაუზერი არის ერთ-ერთი საინტერესო და ძალიან დიდი დიდი ისტორიის მქონე იარაღი, რომელიც მე ვილაპარაკებ მაგის კოლექციურ ღირებულებებზე და როგორ ნახო და როგორ შევაფასო. ბაუზერი პირველად იქნა გამოშვებული 1896 წელს. ბაუზერის შექმნაში ძალიან დიდი წვლილი აქვს. საერთოდ ბაუზერი შექმნა ხუთ ადამიანმა, გაგეცინებათ, ეს იყო სამი ძმა ფედერლე, ზოგი იძახის ორი, სამი ძმა ფედერლე, გეიზერი, რომელიც იყო იარაღის ხელოსანი და პაულ მაუზერი, რომელიც მაშინ იყო მაუზერის ქარხნის წარმომადგენელი. 1893 წლიდან, იმიტომ რომ ფედერლებს ჰქონდათ მაუზერის მოქმედების სისტემა, მექანიზმი და გეიზერთან და მაუზერთან ერთად დახვეწეს და 1895 წელს პაულ მაუზერმა ყველაზე გასაცილებ თავის თავზე გაიფორმა პატენტი მაუზერის წარმოების და კაიზერს აჩვენეს პირველად გერმანიის იმპერატორს აჩვენეს პირველად მაუზერი და გამოშვება დაიწყეს 1896 წელს. ეს იყო ბორხარტის შემდეგ, ამიტომ ტყვია გადმოიღეს ბორხარტიდან. მოდით ესე ვთქვათ, ახლა მოდი ჯერ ტყვიებზე ვილაპარაკოთ და მე იმას ავქნათ. ტყვია გადმოიღეს ბორხარტიდან, არის ორი ტყვია, ეს არის ტეტეს ტყვია, გამს გეტყვით რა განსხვავება არის. ეს არის მაუზერის ტყვია, იგივეა რაც ბორხარტის ტყვია, ოღონდ ამას აქვს 20%-ით მეტი დენთი. და 7.62, 7.63, აი ეს ყველაზე ის არის, ამას გავხსნი რა განსხვავება, 7.63 არის ეს, 7.62 არის ეს. 7.63 10 ტყვია ჩადიოდა ჭიჩი, რომელიც არ იხსნებოდა, რომელიც იყო შახმატურად ორ რიგად განლაგებული და იყო ერთ-ერთი რევოლუციური იარაღი. ამერიკელებმა ამიარახს უწოდეს ბრუმჰანდელ, ანუ ცოცხის ტარი, გავსა ესეთ რო გადმოატრიალო ცოცხის ტარს გავსო და ამიტომ ესა. ტყვიები შემდგომში, რომ ბევრი მაუზერი შემოვიდა საბჭოთა კავშირში არ წარმოებდა, მაგიტო იყო მაკაროვის შემოტანა, რომ 9-19 ჩახსნეს, ბლუგერზე მაგიტო არ გამოუშვეს, რომ ომის დროს ძალიან ბევრი ნაალაფარი იარაღი იყო რა. ამიტომ და ერთ-ერთი იყო გამოუშვეს 7.62, რომელიც არის ტეტეს იარაღი და ბევრი საქართველოში მაუზერის ტყვეები არ არის, დეფიციტია და ბევრი საქართველოში ხმარ ისვრის ტეტეს ტყვეებს. არანაირად არ გირჩევთ ტეტეს ტყვეების გასროლას რამდენი მიზეზ გამო. ჯერ ერთი, საბჭოთა კავშირში კალიბრის გაზომვა ხდებოდა ცოტა სხვანაირად, ევროპაში და ფილოსოფიო კალიბრის ზომა ცოტა სხვანაირად. ამიტომ ეს 7.63-ია, ეს საბჭოთა მეტრილით არის 7.62. სინამდვილეში ეს 7.63 არ არის. ევროპული გაზომით გამოდის 7.64, 7.65 დაში. ამიტომ ეს იარაღის ეგრეთ წოდებულ ხრახნებს აფუჭებს, ცვითავს. მეორე დენთის ტიპია სხვა და საწვავი კამერა, სადაც დენთი იწვევა, უფრო სწრაფი დენთი არის სხვა. ამიტომ ამის ენერგია გაცილებით მეტია და ფაქტურად მე აფუჭები აქვს. თან როგორი ეცით, რომ ტეტეს ტყვიები ოფიციალურად ტეტეს ტყვიები რაცა ძალიან ცოტაა, უმეტესად მე შემოვიდა და პეპეშა, რომელიც 3-ჯერ მეტი დენთია და იარაღს ყოფს. ამიტომ საქართველოში იარაღი, რომელიც საქართველოში იყო და ვიღაცა ისროდა ხმარობდის, არ დეტალურად უნდა შემოწმოს, იმიტომ რომ მინიმუმ ლულა გაცვეთილია, თუმცა ამიარაღს ლულას მოუყურებთ, იმიტომ რომ ეს 100 წლის იარაღს ახლა ლულას სასრულად არავის არ გემუნა დადოთ, ხო? თავარია არ იყოს არ ქონეს ბზარები ჩარჩოზე, არ იარაღის აქ მაუზერს ის აქვს, აი აქ ბზარი მოსულა, აქ არაფსა ეს შეიძლება ქარხნული იყოს, აქ არ ქონეს, აქ არ ქონეს, ხშირად ლულას უცვლიდნენ, ამიტომ სანახავია რომ აქ მოხრახნილი არის, ხო? კი, კი, ზოგი ისე კარგად აკეთებს. ამიტომ ტატას ყვების გამოყენებას არ გირჩევთ, იმიტომ რომ აქ ცოტა უფრო ის არის უფრო მძლავრია. მოდით გადავდოთ ესენი, იმიტომ რომ შენიშნა მოგწევს, რომ მაგიდაზე არ უნდა იყოს იარაღი და ამუნიცია ერთად თქვა. მოკლედ, პირველი მაუზერი, რომელიც გამოუშვეს და რომელსაც რეალურად ეგრეთ წოდებული მაუზერისტები, ანუ მაუზერის შემგროვებლები, რომლებიც უძახიან რეალურ მაუზერს, ეს არის 1893 წელს, სულ გამოშვებული არის 13000 წელი, ეს არის კონეჰამერი. ეს არის ერთ-ერთი პირველი გამოშვება, ეს არის ესეთი კონცენტრირებული, აი თუ შეადარებთ, აი ეს ძველი, აი ამით განსხვავდება, მაგრამ მარტო ამით, ბევრი ამით განსხვავდება, მაგრამ ეს არის კონცენტრირებული წრეები, ეს არის სულ 13000 რეალური მაუზერისტები, რამოდენიმე მაუზერს აღიარებენ რეალურ მაუზერად, დაძდევენ. ეს არის პირველი, არის კონეხამი, რომელიც არის სულ პირველი გამოშვების მეორე ვარიანტი. ეხლა რატო არის, ხო, ეს თან ძიმეც არის, თან ეს ხელით კეთდებოდა, ფრეზირებით კეთდებოდა და შიგნით ძალიან ბევრი უჟანგავი ფოლადის
დეტალებია. ამიტომ ძალიან ძვირი ღირდა ეს იარაღი და სა განსხვავება კიდევ გარდა მაგისა აქვს რომ ამას თუ აქვს 1000 მეტრამდე აი დაყופיლი. ახლა ეს კომერციული ის არის ეშმაკობა. ამ 1000 მეტრზე ამით ვერის თუ პირველი ამას ქონა 500 მეტრს. რეალური. ხო ნუ ხო მარა ცოტა რეალობასთან მიახლოებით. ეს არის მე არ ვიცი ახლა ეს აპაჩი მის ჩამოუტანა, იმიტომ რომ ჩვენ მაგიტო ვიჩქარეთ, იმიტომ რომ გვილდო და ბრაუნინგზე საუბრო, ამაზე იმიტომ რომ აპაჩი ჩამოუტანა ეს ვიღაცას. Da, mas întor, aia se arma e cu spat, mere getut rasul nu mi-a acționat curat. E să ari sul piroli, ca mușeu sunt meore orient, meore orient rato. Aia se gata sula cu pro, se ti rubili, întor, irul, schisti gata, gata sula cu un alas bolte iuti, cu arta, tot cum este, gaus. Da, e schisti gata, visco sul sal. E să ari cone hamer, romel cipleva, realul nu auzit. Atas țali, amisi, gaugzaunes, turkets. Tu sa Turkets contractia, romelic sam hedroși ar copila, scone Turkets, da, ara, Irans, Irans, podiș, Irans ca ugzaunes, am tot za ani șuiati, es mauzeri, am as da zdeus, felisoful, real ur mauzera, tu zahen, am as as mogu ce fi ares, ho, tam, es za ani șuiati, ar oa, es tchavic, originali tchavic, harnesi, originali, da, es, ho, a za șirat, mauzeri, pirvela, trogamodio, da, მხოლოდ 1898 წლიდან დაიწყეს ერთად გამოშობა, თორე ეს თავიდან არ გამოდიოდა, ამიტომ ამას კი ახლა ეხმა რა ეს მიდის, მაგრამ ნომერი არ ემთხვევა როგორც წესი, ამიტომ მხოლოდ ერთი მაგ ნანახი წითელი წერილი სადაც ემთხვევა ნომერი, ამიტომ ზაა ხშირად ამის ნომერი არ ემთხვევა, ამიტომ ეს არ არის ამის მაუზერის ფას არანაირად არ უმაშობა, რა ქვია, არ აკნინებს. ხო, ამას ეს მოდიოდა, ეს არის გასაწმენდი, იმიტომ რომ იარაღის დაშლა ძალიან რთულია, გადატანილ მდგომარეობაში რჩება ესე, ამიტომ ამ იარაღს წმინდავდი წინიდან. ამ ეს მოყვება ამიტომ და ეს ამაში იდო და ამაში იდო, აი ეს ჭიდი ზამბარა, თქოფლა ეს არის ჭიდი ზამბარა დამატებითი, რომელიც თუ რაღაცა ჯდება, მე ამას ცვლი მარტივად, რა ეს აქედან ამას თვითონ ტყვით აჭერდა, გამოდიოდა და ამას ცვლი, ანუ ეს არ უცოდოთ. მოკლედ ძალიან კარგი. ვიღაცამ ძალიან კაი შენადგენი გააკეთა. მაუზერსი არის ერთადერთი, რომელიც ეს საბძოლო მდგომარეობაში ყოველთვის გამოყენებული. ესეთი შენახული, რა ვიცი, მე მართლა არ მქონია შემთხვევა. მაუზერი კი მისულია ეხლა ესეთი. არის შენახული გაქვს სურპრიზად. მოკლედ აი ეს არის ეს პირველი მაუზერი. ძალიან მაგარია. კონე ჰამერი. და კონე ჰამერი არის რეალური მაუზერი, რომელსაც მაუზერისტები თვლიან ერთ-ერთ პირველ მაუზერად, ამიტომ ამისი მონახვა საკმაოდ რთულია, თან ესე დგომა. ფასი რა იქნება მიახლოებით? ორი ევროპაში და ამერიკაში ღირს დაახლოებით 6000, ამერიკაში ღირს ეს 6.5 6000 დოლარი და აქ ეხ ჩამოტანა გამეზო ცოტა მსხვათან ხეცებიდება ახლა. არა, ის ვინც ამას კიდულობს, ამაზე მიდის ეს. მაქსიმუმ 10-ე ავიდეს ალბათ, ხო? 8-7-8-7-8-8-8. 7 ყველაზე ისეთ მაქსიმალური ფასია. 8 ალბათ, რა, იმიტომ ეს ახან ესე, მაგრამ თუმცა ხო გეუბნებით ახლა ეს არა ულამაზესია, თავის არა, ყველაფერი თავისია, ორიგინალური ყველაფერი. ამ შეხედე ის თუ შემოიტან ეს ჩაბოიტანეს, ის ძალიან მაგრა გაუმართლა, ის არის სიმართლე გითხრა. შემდგომში მაუზერმა გადაწყვიტა როგორც ყველამ გადაწყვიტა გამოეშვა კარაბინი და კარაბინი არის გამოშვებული 2000 წელია გამოშვებული კარაბინი, სულ მეტი არა, კარაბინი არის რო ავაწყოთ ეს კარაბინის ამას განსხვავება არის ის რომ დიდია და ესე კი არ უკეთდებოდა, ესე იხსნებოდა რა ტარში და ეგ არის სულ 2000 წელი გამოშვებული და უძვირე ძალიან რთულია მაგის პონა 7.62-ა ისა 63 ძველი კალიბრია და ურთულესია მაგის იარაღის პონა. გამოდის ახლები, რომელიც არის 919 ან 921-ზე და ისეც საკმაოდ ძვირი ღირს, იმიტომ რომ მაგის რეალურად ტექნოლოგიურად დამზადება ურთულესია, რთულია, ძვირია და ამიტომ ეგ ფაქტურად არის ცალობით გაკეთებული, ვიღაცა უკეთებდა, საქართველოს ქონდა რომელიღაცა მაღაზია შემოტანილი და ძალიან 921-ზე იყო და ძალიან მაღალი ხარისხის, მაგრამ ის საკმაოდ ძვირი ღირს 5 6 7 1000-მდე არის მაგის ფასი რა. ეგენ ძალიან ისეთი არის ძვირია. შემდგომში მაუზერმა მიდიოდა ესე თქვა თუ როგორც არის მაუზერის ვარიანტი, ვარიაციები, ექსპერიმენტები და გამოუშვეს ეგრეთ წოდებული უიშვიათესი მაუზერი, რომელიც ასევე ძალიან იშვიათი არის, არ არის ესეც არ ვიცი, ეს
ეს ლამაზია. ხოლო აქ ეს არის ნახეთ ნიტრიტული, ეს არის ხელუხლებელი თავისი ასეთი შენახული მართლა არ მინახავს რა. თავისი ემისი ეს არის შემდგომში ეს შეუკვეთა ესეთი შეუკვეთა და ნომრებით განსხვავდება ხა არ ვიცი ეს რომელი ეს შეუკვეთა იტალიის სამხედრო საზღვაო ფლოტს. ძალიან ცოტა გამოუშვეს იტალიის სამხედრო საზღვაო ფლოტს ქონა ესეთი ფლეთ საიტი. ეს ძალიან იშვიათი მაუზეა. არ ვიცი ხა ეს საქართველოს არის ნეტა კიდე? არ ვიცი. არ ვიცი, იმიტომ რომ ეს არ შეკვეთითა თავად აპაჩი ჩამოტანილი და რეალურად შეიძლება ყიდის. არ ვიცი, ხა ეს უკვე აპაჩის უნაკინდოთ, უნაკითხოთ ეს რამდენად იყიდება და რამდენად ხდება ამისი ხა კარგი ფანტაზია წერია კიდევ თავისის მოყვება flat side largering, largering და პისტოლე არ ვიცი მის არის 1899 წელს არის გამოშვებული. ხო, ეს არის ეს რა ვიცი, იდო ალბათ, ალბათ შეიძლება რაღაც კარგად შეიძლება. შემდგომში უკვე ხო, შემდგომში 1910 წელს მაუზერი იწყებს 1910 წლის მაუზელის პისტოლეტის წარმოებას და შემდგომში უკვე შემოდის მაუზერის დასახელება ქარხნულად C-96. მანამდე 1910 წლამდე მაუზერს ერქვა თვითმტენი self-loading pistol. თვითმტენი ჩვეულებრივი პისტოლეტი. რახან 1910 წელს მაუზერმა დაიწყო სხვა პისტოლეტის წარმოება, პატარა პისტოლეტის 625, რომელიც შემდეგ 765 გახდა. ამიტომ მაუზერმა შიგნი რო გაეყო ქართულ დოკუმენტაციაში, ამას დაარქვა 765. მაშინვე ხდება სხვა უკვე უნიფიცირება და იწება სხვა მცველის გაკეთება, აწერია NS New Safe ქვია, მცველი სულ სხვანაირად მოქმედებს, ამიტომ ქვია მას New Safe. ეს არის უკვე ის ვარიანტი, ეს არის უკვე ის მაუზერი, რომელიც ხდება მაგალითად ჩვეულებრივ სანდოა საქართველოში, ესეც შეიძლება ესეც ალბათ ვიღაცისთვის არის ჩამოტანილი კიდევ. ვიღაცისთვის არის ჩამოტანილი, ან შეიძლება გასაგებად აქვს, არ ვიცი, შეკვეთით რა. ეს არის სტანდარტული მაუზერი, რომელიც არის გამოშვებული 1900 დაახლოებით 10-12 წლის მერე და შემდგომში ხდება ამ მაუზერის ეს მასობრივი წარმოება, შეიძლება იყოს დიდი ხრელ ლარჯრინგ და ეს არის ის, რომელიც არის 10 ტყვიანი ორ რიგა შეხმატურა ჩალაგებული ტყვიები და 10 ტყვიანი. ხო, ფლეთ საიდი გამოდიოდა ასე 6 ტყვიანი. ეს ჩაკეცილი ისა ძალიან შეუათია ეგეც. ეს პატარაა, ეს უფრო ესეთია რა, მოკლე. ფოტო მაგმარა რეალში არა. მე არ მინახე. მე არც მგონა თუ აი ამათ ნახავდი რეალში, იმიტომ რომ ძალიან შეუათი მაუზერებია რა. არ ვიცი ვისთვის ოიტანა აპაჩი, მაგრამ ვისაც არ ძალიან გაუმართლა და მოკლედ აი ეს ესეთი მაუზერები ახლა გვხვდება, ეს არის შიგნი ძალიან ფანტასტიკურად მე ნახე და ძალიან კარგ მდგომარეობაში არ ვიცი როგორ გასაყიდათ ახ ჩანდა. ამის ფასი 3-3 ნახევარი დაახლოებით ესე ღირს. ზოგადად მაუზერ ეს საშუალო დონის მაუზერი, აი ანუ 3-3 ნახევარი. 3-3 ნახევარი საშუალო 4-მდე ეს არის ეს ამას მგონი კონდა ხე რა, ამას კონდა ხი შოვა, ანუ არანაირი პრობლემა არ არის, ძალიან ბევრი. ამიტომ როგორც ბევრი სოფლიო ომის დროს როცა იყო იარაღების ნაკლებობა, იყო საკმაოდ ნაკლები იარაღი, ძალიან ბევრი დატვირთვა იყო და ბევრი იარაღი იყო, განსაკუთრებით პერსონალური იარაღი საჭირო და მაშინ გერმანიის არმია შეიარაღებაში ჰქონდა უკვე პარაბოლი 1908 წელს მეგობრებო, რომელიც იყო 919-ზე, ერთადერთი შემთხვევა, როცა მაუზერი ოფიციალურად მიიღეს შეიარაღებაში, ქვია Red 9, Rotten 9, ან წითელი ცხრიანი, გააკეთეს იმისთვის, რომ წითელი ცხრიანი ეწერა დიდი დიდათ, რომ ადამიანს არ შეშლოდა და ძველი მაუზერის ტყვეები არ ჩაეტენა. ეს იყო ამას ქვია პრუსიული კონტრაქტი, სულ არის 126 წალი, 130000 წალია გამოშვებული, არის წითელი ცხრიანი და არის პარაბელუმის ტყვეებში. ერთადერთი შემთხვევა, როცა პარაბელუმის ტყვეებზე გამოვიდა მაუზერი. ეს არის მხოლოდ სამხედრო კონტრაქტი, რამოდენიმე იყო ცოტა კომერციული გაშვებული, იმიტომ რომ კომერციული მაუზერი გამოდიოდა სხვა კალიბრზე 9 მმ, ეს იყო მაუზერის ტყვია, ამას უკვე მაუზერი 9 მმ კომერციული, ეს იყო 925. ამიტომ ეს არის
ძალიან იშვიათი, მე არც მინახავს. მინახავს აი ესე YouTube-ზე ფილმებში ვიღაცას აქვს აი გადაღებული თორე. ესე 9:25 არ მინახავს, ცოტაა გამოშოვ. 9:19-ზე ციფერი. უძვირესი იქნება ალბათ ეგ. კი, ის უძვირესი. 9:19 არის ძალიან კარგი, არის შემოსული არის რამოდენიმე მეტონახი საქართველოში და ძალიან კარგი გომარეობაშია და ესეთი არის ფანტასტიკური გომარეობაშია და 115 გრეინიანი ტყვეებით მაგით სროლა არ არის პრობლემა არ არის და ხაჩორის ერთადერთი იარაღი რომელიც შეიძლება მე თუ კითხავთ ახლა თუ იქნება ვისაც ექნება წითელი ცხრიანი ის როლი, იმიტომ რომ იმის ტყვეები არის და ამის ტყვეები არა. შემდგომში პირველი მსოფლიო ომის დროს, როცა დამთავრების შემდეგ, როცა გერმანიამ უნდა გადაეხადა რეპარაციები, იყო საკმაოდ ბევრი პრობლემები, მაუზერის ქარხანას დაუდგა ძალიან ბევრი ცუდი პერიოდი და გერმანიას დაუდგა ცუდი პერიოდი. მაუზერმა გადაიტანა თავისი წარმოება ესპანეთში და კერძოდ ასტრაში და მაუზერის ბევრმა ბევრი იარაღი ასტრას სახელწოდებით გამოდიოდა ბაზარზე, კომერციულ ბაზარზე. მაგრამ ყველაზე გასაოცარი ის არის, რომ მაუზერის ქარხანა გადაარჩინეს ბოლშევიკებმა. რაც არ უნდა ის იყო უზარმაზარი შეკვეთა, კომერციული შეკვეთა მისცეს. მაშინ უკვე 1918 წელს იყო საბჭოთა რუსეთი, ბოლშევიკური რუსეთი, რომელმაც მისცა ძალიან დიდი შეკვეთა და მაგათმა მაუზერმა დაიწყო გამოშვება ბოლო, ერქვა ეგრეთ მაუზერ C96 ბოლო, რომელსაც ქონდა ლულა მოკლე. ემას ერქვა ბოლშევიკური მოდელი, ბოლო იყო 763 და დიდი რაოდენობით შემოვიდა მაშინდელ საბჭოთა კავშირში. აი, ჩვეულებრივი მაუზერი ან ბოლო მაუზერი ძალიან ბევრია შემოსული, რომელიც არის ვგპუ, ვჩკ აწერია, გადაეცა ვიღაცას ბანდიტიზმის საწინააღმდეგო საბრძოლველად. ერთ-ერთი ყველაზე იყო ჩემი საკმაოდ უფროს მეგობარი იყო გარდაიცვალა, ლადო ალექსმესხიშვილი, რომელიც ძალიან ძლიერი კარდიოქირურგი იყო და მაგან გამომიგზავნა შუაზეაში გადაღებული სურათი მუზეუმში იყო იარაღი ვიღაცას აჩუქეს შვიდობის მისაღწევად, ზას დასტიჟენია მერად გადარეულ, აი იარაღი რატომ აჩუქო ვიღაცას რომ შვიდობას მიაღწევა, ნუ ბასმაჩებთან და იმისთვის იყო. შემდგომში უკვე 30-იან წლებში საბჭოთა კავშირი კიდულობდა ასტრადან, უკვე აი მოჩუქურთმებული რო არის ეს, უკვე შეუკვეთა ასტრას და ესპანეთიდან კიდულობდა უკვე ის რომელიც იყო სასაჩუქრე მოჩუქურთმებული, წითელი ვარსკვლავი დახატული, ესენი ყველა უკვე ესპანური. ასტრადან წამოვიდა ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო მაუზერი, რომელსაც ახლა გადავალთ, ამითი ვამთავრებთ მაუზერის იმას. ეს არის ეგრეთ წოდებული M712 შნელფუერი. ეს არის უკვე კერძო კერიდან, რომელიც აქ ოფიციალურად მოსული, იმიტომ რომ არ აქვს ჭირდებოდა რაღაც გარკვეული შეკეთება და ამიტომ მოიტანა, იმიტომ რომ აპაჩის აქვს შეკეთება. იდეალური მდგომარეობაში აპაჩის აქვს შეკეთების ეს არ აქვს ლიცენზია, ამიტომ მოიტანა როგორც შეკეთებით ოფიციალურად და დაწერა და გამოკეთებენ. ამას უყურებთ, ეს არის თუ ესეთი არტი ამას თავისი რაოდენის აქვს, ეს არის მაუზერი, ეს არის კომერციული მაუზერი, ანუ იმიტომ რომ ესენი გამოდიოდა უმეტესად კომერციულ ვარიანტში. ჯერ დაიწყო ასტრამ გამოშვება, შემდგომში დაუწყეს მაუზერმა და ამას განსხვავება არის ეს. ეს არსებობს ეგრეთ წოდებული ავტომატურ მდგომარეობაში. მაუზერი ავტომატური სროლი. გადამკი, არის გადამკვირი, ეს არის ავტომატურ რეჟიმში, ეს არის ერთეული გასროლი. ეს ავტომატური მაუზერი არც მინახავს. ხო, ეს ძალიან იშვიათია. ეს არის უკვე მაუზერი, ეს არის კომერციული ვარიანტი, მხოლოდ კომერციული ვარიანტი იყო, ამასაც გეტყვით. ეს არის, ნუ ეს რაღაცა უბრალოდ ეს სპეციალურ აღებაზე რომ ამოსულიყო ენახი. ეს არის ამ ესე არის ძალიან საინტერესო იარაღი. სიმძიმით ცოტა მძიმეა განსხვავდება? ცოტა კი არა, არა, იგივეა. ეს არის ცოტა განსხვავებული მაუზერი, იმიტომ რომ ეს არის კომერციული, ეს არის ყოველი დიდი მეჩვენება. არა, განახიფე. თუ რაღაც თუ იმიტომ რომ ეს არის კომერციული მაუზერი, უბრალოდ ეს დაფერო არის კომერციული, მაგრამ მე ვისიც იყო ესეთობა საიდან იჩენ, იმან მოახდინა ამის პოლირება, ანუ სპეციალური პოლირებულია, თორე ხელახალი დაფერო ამას მაგიტო პრიალებს, ეს თორე მეტი არაფერი. ეს ამას აქვს უკვე მჭიდი, რომელიც იყო ესეთი. ეს გამოდიოდა პირველად გამოუშვეს 20-ტყვიანი მჭიდით, ეს საკმაოდ იშვიათია რომ იშოვა. აი ესეთი მაუზერის უცით კი. აი ეს 20-ტყვიანი მჭიდით, ეს იყო ფაქტიურად აი ესენი უკვე ავტომატურო იარაღი იყო, კი, აბა რა, რომელიც გამოდიოდა 20 წვით, ეს არის ავტომატური რეჟიმი, გადამფრენი ეს ფორმა, რომელიც როგორც შენახი არის, ხეჭკინივით არის და უბრალოდ როგორც ბევრმა ესეთმა, მაგრამ უცებდაცედა ხა ავტომატურზე ალბათ, ხო, ისეთთან ამის დაჭერა საცეცხლე ხაზე, საერთოდ პისტოლეტ ყოველთვის მეთქვი რომ აგია, მაგრამ ეს რითი განსხვავდება ამ იარაღს თავისი ისტორია. ისტორია არის შემდეგი, რომ ეს არის ერთადერთი იარაღი, რომელიც იყიდა ესესმა.
SS-მა შეუკვეთა დაახლოებით ეს არის სულ გამოშვებულია თუ არ ვწდები 90,000 და 10 თუ 15,000 შეკვეთილი ქონა SS და SS-მა შეუკვეთა. აქ ჰქონდა აი კოლოფსე სადაც არის მაუზერი უკვე ესენი არ ერთხა, ბაუნზერის ბანერი არ ერთხა. აქ იფხარეს ჰქონდა ორი SS-ის ელვა. ესეთი იარაღი My market is very good. Pasiera არის ამისი მიახლოებით 7-8. ყველაზე ძვირი მაუზერი, როგორც მითხარ, აი პარაბელოი მაგალითად მილიონი გაიყიდა. არა, არსებობს რაღაც ისეთი. არა, ესეთი არ არის კონე. უიშვიათ ეს თორე ხა, მე არ ვამბობ რა რაღაც ოქროთი გაწყობილი და რაღაც. აი სამი მაუზერი, რომელიც არის კონე ჰამერ, ფლეცაი და ეს არის ერთ-ერთი ესეთი ძვირი მაუზერი. ეს იქნება მაუზერებში, რომელიც ძალიან უიშვიათად ნახულობ, ეს კაპტენითაც განსხვავდება. შიგნითა მოწყობი ზამბარებით და ემითი პლუს მაუზერს კიდე ფასადებს თუ აქვს ეს ვიღაცის მიძღვნილი ჩუქება თუ არის ვიღაცის ჩერჩილის მაუზერში მილიონები ეხება ან ესეთი მაუზერი თუ არის თორე ბლუგერით სამხედრო კონტრაქტი ეს არის მხოლოდ ერთი კონე ჰამერ ავსტრიის პოლიციას ქონა თურქეთს 1000 წელი მაგრამ ისინი განსხვავდება ძალიან საინტერესოა მაუზერი რომელსაც აწერია ჩინურად ეს არის განსხვავებული მაუზერი, ამ იგივე ინტერნეტში მინახავს ბევრჯერ. ხო, მაგრამ როგორ არის ცინო, ეს განსაკუთრებით აი ეს აი ამას შნელფუერს აწერია ჩინურად. აი რაღაც ჩინური იეროგლიფები. ეს არ არის ჩინური მაუზერი. როგორც კი შნელფუერი გამოუშვა M712 გამოუშვა მაუზერმა ძალიან პოპულარული გახდა ჩინეთში. ძალიან პოპულარული გახდა ჩინეთში და ჩინეთის პოლიცია და სამხედროები ყიდულობდნენ. ამიტომ მაუზერს რო არ დაეკარგა ჩინეთის ბაზარი ჩინურად იეროგლიფებით აწერია გაკეთებულია გერმანიაში. მეტი არაფერი აწერია. ის ამას არ აწერია. ის ნიშნავს გაკეთებულია გერმანიაში. მეტი ის არაფერი არ. ზოგიერთ ჩინური მაუზერები. არა, არა, ჩინური მაუზერები, შანსაის მაუზერები არსებობს. ის იყო ჩინეთში იყო მაშინ ქარხანები იყო არსენალები, რომელიც აკეთებდნენ. ძალიან ბევრი არის ჩინური სარაფია ასლი, რომელიც მ ხარისხი კატასტროფა. ერთადერთი არის შანსე 717 რომელიც არის კოლტზე არის 45 კალიბრი, რომელიც გერაბული ამერიკაში არის 5000 დოლარი. ის მართლა მაღალი ხარისხის არის, კარგად გაკეთებულია, ეს არის ჩინური, მაგრამ ნუ ღირს რახანი 745 კალიბრზეა, ღირს ამდენ. ა მაუზერი მე შემდგომში ეს გამოდიოდა 37 წლამდე და შემდეგ ამისი გამოშვება და საერთოდ მაუზერის გამოშვება შემდეგ შეწყდა, იმიტომ რომ ტექნოლოგიურად ძალიან რთული იარაღი ეს რო გახსნათ ძალიან ამისი დაშლა კატასტროფა არის. კატასტროფა. აი კატასტროფა არის. აი მე მქონა შემდგომში რაღაცებს გამოვიდე წითელი ცხრიან და ისეთი აი მაგის დაშლა აწყობა, აი თავებს ვიწყევდი რა და ამიტომ ეს იარაღი ეხლა არ არის სასრულად. ამიტომ ვინც ყიდულობთ მაუზერს, თავი რას უნდა მიაქციოთ ყურადღება? პირველი იარაღი არ უნდა იყოს, იარაღი არ უნდა იყოს ფოსფატირებული, ანუ ესეთი ხელს რომ მოკიდებ, სხვანაირი ვარანენია რა, აი თითქოს ხელი ხვდება და ესეთია ხრაშუნასავთარ უხეში. ეს ნაწილები არ უნდა იყოს შავი, იმიტომ რომ ეს ნაწილი არის უჟანგავი ფოლადისაგან გაკეთებული. შესაბამისად, ვერანაირად ვერ იქნება. ზოგან აი როგორც იმაზე ვნახეთ, ფლეცა ეს ზოგს ლურჯი აქვს. ეს ლურჯი იმიტომ კი არა აქვს, რომ ლურჯი ვარანენია, ვარა ისა დაფერვა ფოლადში ნახშირბადის შემცველობაა სხვა და ამიტომ სხვა ფერზეა რა და ის მაგიტო არის ის ძველი მეთოდით ხდებოდა ეს სხვა მეთოდით ხდებოდა ამიტომ არ ღებულობს ეს ლურჯფერს ნორები უყურეთ ამას აქაც აწერია, აქაც აწერია, აქაც აწერია. ნომრები უნდა იყოს ყველგან ერთნაირი. აბსოლუტურად ერთნაირი უნდა იყოს. იდენტური. და იდენტური უნდა იყოს, უფრო როცა იარაღი იყოს სხვა რამოდენიმე იარაღიდან განსხვავებული, ფასი რა თქმა უნდა უკვე ნაკლებია. როგორც რომ აუზერი არის ის იარაღი, რომელიც თუ არიან და აუცილებელია, რომ თუ ვინცაც მოსწონს ესე ცოტა რომანტიზმი არის, დაჟე მაიკოსკის არა, აქ ლექსი ვაშასლავ თავარიშ მაუზერი. ქართულადაც შემიძლია, მაგრამ როდ ლექსის ქართულად. თან ბაღდადელი იყო კაცმა. კი ბატონო. ანუ ქართულად ლაპარაკობდა შვედიურად. რა და მაგ ცნობილი გამოთქვა პარიზში, დათვი არა ვარ კაცი ვარ. კი ბატონო, კი ბატონო. ქართულად რო უფასო. ამიტომ აუცილებელია უნდა მოხსნათ, უნდა დაათვარიელოთ. აუცილებელია მიიტანოთ ხელოსანთან თუ თქვენს როლას აპირებთ, ნახოს
ulis gomareoba, zambarebis gomareoba, khomar aris sadme, khomar aris bzari ak, როგორც გითხარით, ჩინად ბზარები ჩდება აქ, აქ აი კუთხეში, აი ეს ჭიდის, ეს საშიში არ არის. საშიში არის აქ ხო არ არის გახსნილი. აქ უნდა დაათვალიეროთ ხანდახან ამას იმაშვებოდნენ რა ქვია, ხო, ნულა რო ფუჭდებოდა ტეტეს ლულას აყენებდნენ, ან ვინ შაშხანის ლულას, შაშხანის ლულა 7.62 და როგორ ისია რომ ვერც დახარ. ვერც მიხვდები. ანუ ამიტომ არის ასე რომ ამ ვიდეოს მე კარგად დააკვირდი თუ საში ბაუზერი გაქვს. შიგნი უნდა ჩახედოთ კამერით. ოკეი. ის ლულას რო როცა თუ იარაღის ლულა არის ნამდვილი და კიდევაც რო ქონდეს ჟანგები რაკომინებს რო ძახიან ონ არეზები გასწორებ ესეთი იარაღი მოსულა იმიტომ რომ ეს არის საკოლექციო და ამ იარაღს არაფერი არ უნდა იყოს ხელახლა გადაფერილი ის უკვე თუმცა მე ნანახი მაგ ისეთ მაღალ პროფესიონალ თარი თურნბული ერთი და გავჩერდები თურნბული არის ამერიკული იარაღის რესტავრაციის სახელმწიფო სადაც იარაღის რესტავრაციის მერე უფრო ძვირი ხის უდრე იყო მანამდე ძველი მეთოდებით აკეთებენ ფორმულა ესე ქვია აი შედი მაგაც საიტი 1911 ამერიკული იარაღზე მუშაობენ როგორც ესე და აი ძალიან ფანტასტიკურად აკეთებენ მაგათ იარაღის რესტავრირებული იარაღი მაგას აპოლებენ თავიანთ სერტიფიკატზე თურნბულში რესტავრირებული და იარაღი უფრო ძვირი ხის ფასმატებს თურნბულის რესტავრაცია ძველი მეთოდებით აკეთებენ და მით ამიტომ გირჩევთ ყველას რომ ნახოს მიიტანოთ ხელოსანთან და არ ისროლოთ სანამ არ დარწმუნდებით რომ შინი იარაღი არის უსაფრთხო ისურვებთ უსაფრთხო სროლას და ყოველთვის დაიცავთ იარაღთან უპრობის წესს დიდი მადლობა ზაზა გაიხარე ასე აუნტროვ ინფორმაციისთვის მოკლედ მეგობრებო სულ ეს იყო მაუზერებზე შეგვიძლია დიამდები საუბროთ უბრალოდ მოკლე მონახაზი ასე ვთქვათ იცით უკვე როგორი უნდა შეიძინოთ რომ არ იყოს რაღაც რო გაითვალისწინოთ ზაზას ჩევები მოიცა არ წარწახვიდეთ რა დაპირებული სიურპრიზი რომელი აა სიურპრიზი ღმერთო ჩემო ტომსონია ტომიგანი რომელიც არის M28A1 45 კალიბრის თავისი გაიაფრან გამარტივებამდე გამოშვებული სამიზნე ჭიდი სექტორული ჭიდი ეს ძალიან იშვიათია რომ ეს შოვოს აი ესეთია რა აი ძიბეკია მაგრამ არ ვიცი ეს ეს რა დაფაჩი მარც მიშამოვიდან შეიძლება გასაგებად დათოს არ ვიცი მაგრამ ეს ძალიან მაგარია აუ ეს რა არის როგორც უძახე ნალკაპონეს ნალკაპონეს საყრელია რა გასა ხო ეს ხაჩორის კინდა გითხრათ რომ შემდგომში მოყვებით ამას მაგრამ ეს საბჭოთა კავშირის შემოდიოდა ლენდლისი ეს არ არის ის ეს თვალიდან არ ჩამოტანილი ის უფრო გამარტივებული იყო ეს არ ქონა შტამპირებული მოდი ეს დეტალურობა მომეცი რომ ამას მე დეტალურად განვიხილე ანუ მესამე სერია ბობა იქნება დროებით გამოიწერეთ ჩემი ახლა ბებს საინტერესო ვიდეო შემოგთავაზებთ კარგად იყავით